Батуми МТВ-ის грандиозული концертистуис ამზადება 2011 წლის ივნისში ზღვისპირა ქალაქი მსოფლიო ყურადღების ცენტრში მოექცება. МТВ-სთან მოლაპარაკებებს პრემიერ-მინისტრის აპარატი აწარმოებს უკვე ცნობილია, რომ ერთ-ერთი ევროპელი პროდიუსერი მომავალ საკუთარ ჯგუფთან ერთად ჩამოვა. Სტუმრები კონცერტისთვის ადგილში არჩევენ, თუმცა სავარაუდო წარმოდგენა ბათუმის ახალ ბულვარში გაიმართება. Უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი ეპიზოდებული სელებრიტების სია, რომლებიც ბათუმში იმღერებენ. МТВ-ის კონცერტის შესახებ Саломе Касрадзе ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. Саломе, კონცერტის სხვა რა დეტალები არის შენთვის ცნობილი? MTV Georgia Live, MTV-ის грандиозული კონცერტების ადგილმდებარეობას კიდევ ერთი ქვეყანა შეემატა. 2011 წლის ივნისში საქართველო თანამედროვე კომერციული მუსიკის ეპიცენტრში მოხვდება. Ქართულ ხარესა და MTV-ის წარმომადგენლებს შორის მოლაპარაკება უკვე დიდი ხანია მიმდინარეობს და სწორედ დღეს გახდა ცნობილი ზუსტი პასუხი. Момоал Квира საქართველოში ელოდებიან MTV-ის მუსიკალური დაჯილდოების მთავარ პროდიუსერს Chloe Mason-ს, რომელიც დაათვალიერებს იმ ადგილებს, სადაც შესაძლოა კონცერტი გაიმართოს. Ახლა შეგახსენებთ, რომ პირველი კონცერტი დაჯილდოების გარეშე ჩაივლის, თუმცა მოლაპარაკებები უკვე მიმდინარეობს იმასთან დაკავშირებით, რომ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული დაჯილდოების ტრადიცია საქართველოშიც დამკვიდრდეს. Мати арჩევანი ნიშნავს იმას, რომ დანარჩენი მსოფლიოსთვის საქართველო ხდება ძალიან მიმზიდველი ადგილი. Პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ტურიზმის თვალსაზრისით პირობები, რაც ჩვენ გვაქვს განგებისგან საჩუქრად მიღებული, როგორც ქვეყანას არის უნიკალური. ასეთ პატარა ტერიტორიაზე ამდენი კლიმატური განსხვავებული მდგომარეობა ბევრ ქვეყანას არ გააჩნია. ჩვენ გვაქვს, როგორც ვიცით, ზღვა, ჩვენ გვაქვს მთა, ჩვენ გვაქვს ტყე, უდაბნო, გვაქვს უშვენიერეს ქალაქები და დღეს უკვე უნარი მივიღოთ ყველა სტუმარი იმისათვის, რომ საქართველო რაღაცნაირად გახდეს მათთვის ძალიან საყვარელი, ძალიან მეგობრული, ძალიან ახლობელი ადგილი და მცნება. ჩვენ გვჭირდება ჩილბა ბევრი მეგობარი მსოფლიოში. Ახლა შეგახსენებთ, რომ ქართული მხარის სურვილია, რომ კონცერტი ჩატარდეს ბათუმის ახალ ბულვარზე, რაც შესანიშნავ საშუალებას იძლევა იმისა, რომ კონცერტს დაესწროს მინიმუმ 200-დან 300 000-მდე მაყურებელი. რა თქმა უნდა, ამ მაყურებელში იგულისხმება სპეციალურად მოწვეული სტუმრები, რომლებიც არიან მსოფლიოში ცნობილი ვარსკვლავები და ამ ვარსკვლავების გულშემატკივრები, რომლებიც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან და ქალაქებიდან ჩამოვლენ საქართველოში. რაც შეეხება იმ ვარსკვლავებს, რომლებიც კონცერტზე მიიღებენ მონაწილეობას, მათი ზუსტი ვინაობა ჯერჯერობით არ ცხადდება, თუმცა შეთახმების პირობაა, რომ ეს არიან მომღერლები, რომლებსაც მთელი მსოფლიო იცნობს და მათი ცოცხალი კონცერტის დასწრებაზე ჯერ კიდევ ბევრი ოცნებობს.